Pule გაერთიანება მიიღებს მონაწილეობას და მიიღებენ ასევე სოლისტები მონაწილეობას. Ჩვენ წარმოგიდგენთ ახლა სტუმრებს. Დღეს იმართება ეს კონცერტი, ამიტომ უფრო მეტი უნდა გავიგოთ. ბატონი როსტომ ნაკაშიძე, უკრაინის საპატიო კონსული ქალაქ ბათუმში და ჯაბა სალუქვაძე, ბათუმის სახელმწიფო მუსიკალური ცენტრის მთავარი ადმინისტრატორი. Გმადლობთ, რომ გვეწვიეთ. Როგორია თქვენი განწყობა? ბატონი ჯაბა, მოდით დავიწყოთ თქვენგან. მზად არის თუ არა საკონცერტო პროგრამა? Dar ასე ხელავს დღეს აღამოს მაყურებელი. Მოგესალმებით დღეში დუბისა მადლობა. Კაცობისათვის მადლობა იმისთვის რომ აინტერესდით და აშუქეთ აი ჩვენ ღონისძიებას დღევანდელი საღამო ეს არის ბათუმელი ხელოვანთა აზრები და იდეა რომელიც მუსიკალურმა ცენტრმა შეიქმნა და შეფუთა და უკვე შეფუთული სახით დღეს უკვე წარმოადგენს ამ არჩეულ საღამოს თქვენ ძალიან მასშტაბური მართლაც ბოლო პერიოდში მე ძნელად მახსენდება ესეც უბრალოდ ესეთ უფრო ღრმად და უფრო დიდი რაოდენობით კარგი გაგებით ორგანიზაციები ღონისძიებებში მონაწილეობა დღეს ძალიან ბევრი კოლექტივი სახელმწიფო ანსამბლები სახელმწიფო კაპელა სიმფონიური ორკესტრი ინდივიდუალური შემსრულებლები და საბედნიეროდ უკრაინელი მაცხოვრებლები, რომლებიც ხელოვნებას ემსახურებიან უკრაინაში, ისინი ჩვენთან ერთად იქნებიან დღეს. Ძალიან მნიშვნელოვანი დღეა აშკარად, იმიტომ რომ ესეთი მასშტაბური შეხვედრა მოხდება ქართველი და უკრაინელი მოქალაქეების. ბატონ როსტომ, არიან თუ არა ისინი ინფორმირებულები და როგორ იყო მათი რეაქცია, როცა გაიგეს, რომ ჩვენ აქ ვუწყობდით ასეთ კონცერტს? მოგესალმებით ყველას, უპირველეს ყოვლისა, დიდი მადლობა მოწვევისათვის. ბატონ ჯაბას ვეთანხმები, რომ ეს იქნება მასშტაბური კონცერტი, თუმცა ჩვენი ბათუმელი მომღერლების პირველი დღიდანვე ეს იდეა მუსირებდა და უნდოდათ გაკეთება ამის და თუ გავიდა რაღაც პერიოდი და ბოლოს და ბოლოს მუსიკალურმა ცენტრმაც შეგვიწყო ხელი. Ეს მრავალწლიანი ურთიერთობა მუსიკალურ ცენტრთან სულ ყოველთვის პოზიტიურ და დადებით მიდიანით. Ასფეს, ხო. უღებულობთ. ეს პირველი კონცერტი არ არის. კაპელა მაიღო თავის თავზე სუპერულად ბათუმის კაპელა მაიღო და მშვენიერესი კონცერტი ჩაატარა. ახლა უფრო მასშტაბური იქნება და წარმოდგენილი იქნება ძალიან მრავალი კოლექტივი და სოლისტები. რა თქმა უნდა, უკრაინელებს უხარია ეს, რომ ჩვენ ყურადღებას ვაქცევთ მას, მათ და ის პრობლემები, რაც მათ აქვთ, მორალთ აცვანეიტრალეთ რა ცოტას, რომ აი სტრესული სიტუაცია აქვთ. უმეტესად ბავშვებს, რომ ბავშვები გავაღიმოთ რა ბავშვები. ბავშვთა ანსამბლებიც მონაწილეობენ, როგორც ვიცით, მე მგონია ეს ხვი შვილების კადრები იყო, რომელმაც უკრაინული სიმღერა ჩაწერეს და შეასრულეს კიდევაც. ბატონ ჯაბა, საინტერესოა რეპერტუარი როგორი იქნება? იქნება თუ არა უკრაინული სიმღერებითა და ცეკვებით დატვირთული? თუ ცალსახად ქართული კულტურა უნდა გავაცნოთ მათ? არა, დოჩენეს თავიდანვე აი ამ ხრით და ამ ტანდემით ჩამოვაყალიბეთ ეს პროგრამა. აქ ქართული და უკრაინული ნაწარმოები შესრულდება ორი ოფიციალური ჰიმნი ორივე ქვეყნის სიმფონიური ორკესტრის კაპელისა და უკრაინელი მომღერლის მონაწილეობით, რომელიც ამოდენიმე თვეა უკვე აქ ცხოვრობს. მონაწილეობს ჩვენი ურთიერთობიდან გამომდინარე ამ ოჯახსაც მოუწია ისე ბათუმში ჩამოსვლა. არის სახალხო არტისტი უკრაინის, ერთ-ერთი თეატრის, დრამატული თეატრის, რომელიც წამყვანის როლს შეასრულებს ჩვენ აჩიკო გოგიძესთან ერთად და როგორც მსახიობი წარდგება საინტერესო ნომრით, უკრაინულ-ქართული პერფორმანსით. ანუ ფაქტიურად როგორც უკრაინული, ისე ქართული, აი 50-50-ზე იქნება პროგრამა, ძალიან ლამაზი აწყობილი და ეს დავიცავით, ანუ ეს ბალანსი დავიცავით, იმიტომ რომ მაყურებელი იქნება ძალიან ბევრი უკრაინელი, რომელიც გამოთქვა სურვილი
Reikavden svatashoris sakartvelos svadasva rayonidan chamudian kartveli stumrebi, romelmats gamotkves sruli da 20 gavtsian jgubs velodebit, ar vichnot vinarian, ubralot undatom chamovinden da chamudian, ase ro. Da miron monatseleba am sakom kvenda saqamish specialuri stumrebi tu iknebia magalit saelchos sva saelchoebis zarumadgenebi tu velodebit. Me aram gonia ro ukrainis saelchodan იყო წარმოადგენელი ბრძან დატვირთული გრაფიკი აქვს და აი პატონო ეს თომა შეიძლება არ გითხოთ ეხლა სამი თვე გავიდა ომის დასრულებიდან რა მდგომარეობაში არიან ჩვენთან ყოფილ ტოლვილებში ტოლვილები მათი საჭიროება მათი მდგომარეობა როგორ არიან ისეთქენ უფრო ხშირი შეხება გაქვთ სიტუაცია რთული არის და გართულებული არის ერთი მხრიდან რომ დღეს გადაადგილება უჭირთ შეზღუდულები არიან იმიტომ რომ საფუთები არ აწყობში დღეს თურქეთი და ევროზონა არ უშვებს ბიომეტრიული საფუთების ბიომეტრიული პასპორტების რეშე თავის ტერიტორიაზე დაბინავებული ძალიან ბევრი არის უკრაინელი მოქალაქეები 1500 ადამიანზე მეტი არის აი უფასოდ დაბინავებული სადაც მონაწილეობას ღებულობდა ჩვენი სახელმწიფო ხელისუფლება, ანუ ტურიზმის დეპარტამენტი უშუალოდ და სულ ყველა მოქალაქე, პოლიტიკური სპექტრი, მცირე ბიზნესის წარმომადგენლები და ასე შემდეგ. რაც თავარია, სკოლები პრობლემა მოხსნილი არის სკოლებზე, მით უმეტეს რომ მე 20 სკოლაში რამოდენიმე დღეს უკვე გაიხსნა უკრაინული სექტორი და ძალიან დიდი ნაბიჯი გადადგა ხელისუფლებამ, ფაქტობრივად ყველაფერი აჩუქეს ბავშვებს. ეს დაწყებითი კლასები არის და შემდგომში სექტემბრისათვის ალბათ იქნება საუბარი, რომ პროსი კლასელების სექტორის გაიხსნას, იმიტომ რომ ბევრნი არიან ძალიან. ძალიან ბათუმისათვის საკმაოდ დიდი რაოდენობა არის. და რაც შეეხება ბავშთა ბაღებს, ჯერჯერ ერთ საკითხი არ არის გადაწყვეტილი, მაგრამ ალბათ პოლიტიკური სპექტრი მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ საკრებულო შედგეს ბათუმში ბოლოს და ბოლოს და რაღაც ტექნიკური საკითხები გადაწყდეს, რომ უკრაინელებმა დაიწყონ მუშაობა, პატარა ბავშვები არიან, ბაღში მიაბარონ და თავის საქმეს გააკეთონ. ველოდები თუ არა კიდევ ნაკადს გვაქვს ინფორმაცია რომელიმე რეგიონიდან? ნაკადი არ წყდება, ახლა ძირითადად ნაკადი მოდის აღმოსავლეთ უკრაინიდან. Sadat saumare. Da, da, în activul atunci ეს არის ლუგანსკის და დონესკის ოლქი, ხერსონის ოლქი, მარიუპოლიდან ფაქტიურად უკვე ნაკადი შეწყდა. Ma, ხერსონი, ლუგანსკის ოლქი და დონესკის ოლქი აქტიურად შემოდის, ძირითადად რუსეთიდან, იმიტომ რომ სხვა გამოსავალი არ აქვთ, იქეთ ვერ გადადიან, რუსეთიდან შემოდიან და შემოდიან ყაზბეგი და ლარსიდან შემოდიან ჩვენთან საქართველოში. საქართველოს ძალიან დიდი ნაბიჯი გადადგა. აი, უსაბუთოთაც უშვებს საქართველო თავის ტერიტორიაზე, მაგრამ მე კი მოგახსენეთ მე რა პრობლემებთან აქვთ უკრაინელებს. საზღვაო გადაკვეთილად შეღავათები კეთდება, როგორც განათლების სამინისტროდან ისაუბრა აქ წარმომადგენელმა, გამარტივებული წესით ხდება ბავშვების მიღება სკოლაში. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ რეგისტრაციისათვის ძალიან უჭირავს. ვინ დაბადების მოწმობაც კი არის საკმარისი, ან რაღაც სხვა ტიპის დოკუმენტი და ეს ძალიან კარგია. დაბადების მოწმობა და გადმოკვეთა, საზღვრის გადმოკვეთა, რომ გადმოკვეთა. ბუნებრივია საქართველოს ქართულმა ხალხმა აჩვენა მაქსიმალური მხარდაჭერა და ყურადღება უკრაინელებს და ეს იმედი გვაქვს რომ გაგრძელდება. რაც შეეხება ჰუმანიტარულ ტვირთს, არის თუ არა საჭიროება კიდევ შეგროვებისა და მიმდინარეობს თუ არა ეს პროცესი? საჭიროება არის, ჰუმანიტარული ტვირთი ფაქტობრივად არ წყდება, ყოველ დღე იქნებება და რა თქმა უნდა ის ბუმი პირველ დღეებში რო იყო, ისეთი არ არის, მაგრამ მაიც ჩვენ გვიწევს, ან მე პირადად გუშინ გავაგზავნე ჰუმანიტარული ტვირთი, ინდივიდუალურად მიქონდა, არის, როდესაც ორგანიზებულად არის, საელჩოდან, ბათუმიდან უშუალოდ და ტრეილერებით მიდის ტვირთი, არის, ნუ პატარა სატრანსპორტო საშუალებებით გადადიან. რა სწყვებიან ისინი, როცა ჩამოდიან აქ და როგორია მათი დამოკიდებულება საქართველოს მიმართ? აქვთ განცდა რომ აქ უსაფრთხოდ იქნებიან? Ну, რიტორიკა ნაინაირი არის. ახლა იდეალური არაფერი არ არის, მაგრამ ძირითადად მადლიერები არის, ძირითადად. თუმცა ახლა ჩვენ ადამიანები ვართ და ყოველს თავისი
შეხედულება გააჩნიან. Datustva didi არის saubre ai saubari ar vinda sagamos upo rom imdivar sakhchi rom datustva didi atsa bunebrive ojakhebit arian ziritadat ziritadat arian kalbatonebi bavshebis ertat indoro mamakatsebi omoben da ukrainis regulyatsiidan gaumdinare dges vergat moqvetaven ukrainis sazgvars 60 lande pironovebi chveni valia rom mat ყველაფერი გაუკეთოთ ახლა ამ პერიოდში, რაც საჭიროა მათი უსაფრთხო ცხოვრებისთვის. ბატონ ჯაბა, რა შეეხება ქრონომეტრაჟს, რამდენ ხანს გაგრძელდება ეს კონცერტი და საინტერესოა წლის ბოლომდე კიდევ ხომ არ დაგეკვავთ სახეცვლილი პროგრამით უკრაინელებისადმი რაიმე მხარდაც საჭერ საღამოს. საკმაოდ სამისტავი იქნება, ალბათ სავარაუდოდ საათნახევრის ფარგლებში არის პროგრამა შედგენილი. Ქრონომეტრაჟი გვაქვს finaluri acordi pagare surprizi rodat ubrolot ekha ar minda tva da imosuli mamure ikneba surprizi sakmivat ikhilavs da me vfikrob ro iseti kolektivebi da iseti monatsileebis programa shedga ro albat es mozonebas daimsakhorebs jamshi da albat tu ikneba survili amas gavimeorebti tumtsa zalyan bels monatsileba unda miego undodat magram უკვე აღარ მოხერხდა ფიზიკურად პროგრამის შედგენა დასრულებული იყო და ეს გაძლევთ საშუალებას რა სხვა კონცერტებიც და იქნება ბევრი მუსიკოსი ხავიღოთ კულით მაგრამ უკვე სხვა პროგრამის და ესე შეიძლება და რა შეიძლება ქველმოქმედების კომპონენტს როგორ შეიძლება ჩაერთონ რა ფორმით შეიძლება ჩაერთონ მოქალაქეები ამაში გეტყვით ახლა ეს ანუ მუსიკალური ცენტრი მოიხსენებათ არის ნუ ისი ადგილების რაოდენობა არის შეზღუდული ზოგადად არის 926 საორძელი. ანუ 926 ბილეთის გაყიდვის საშუალება გვაქვს ჩვენ. ეს სამუშაო ჯგუფთან ერთად შევიმუშავეთ და ავიღეთ მინიმალური ბილეთის ფასი 10 ლარი, ხოლო ისე რომ ადამიანს ჰქონდეს ჩამოსულსაც, სტუმარსაც, ჩვენსაც ყიდვის საშუალება და დასწრება ამის ხილვა. ჩვენ გვინდოდა რომ შემოსული გაყიდული ბილეთების თანხა პირდაპირ მოხდარიყო იქ სადაც უნდა მოხდარიყო. ასე რომ ჩვენი ურთიერთობის ბატონო სტუმარ ბძანა იყო ეს წლები გვაქვს ეს ურთიერთობა და ეს გვაძლევდა იმის საშუალებას რომ ჩვენ ბატონო სტუმარ პაპადიოს კონსულს თხოვეთ იმიტომ რომ მათ აქვთ კონკრეტული კონტაქტები და იდეაში ჩამოყალიბდა ესეთი აზრი რომ შემოსული გაყიდული ბილეთების თანხა კონკრეტულ აი რესტორან კაფეებს სადაც უკრაინელი მოსახლეობა დღეს აუზმობენ სადილობენ უფასოდ აი ესე დაურიგდეს ზოგადად განაწილდეს ეს და იქნება რაღაც პერიოდი ადგილზე ადგილზე ესე იგი ბიზნესს ეხმარებით თქვენ იმისთვის რომ ვინც ეხმარება მაგრამ უშუალოდ გააზრო ძალიან საინტერესო ინიციატივა ეს იყო ჩვენი ასე თქვა გეგმა გვაქვს ეს და ამას შევასრულებთ. აი ეს უფასო სადილი და ასე შემდეგ გრძელდება ხო? გრძელდება. რომელიც ჩვენ გავაშოქათ. კი, კი, არა ეს ყველა კაფე გავაშოქათ. 1000 ადამიანებს კვებავენ ობიექტები. საკმაოდ ჩვენ მიგვაჩნია რომ აქ ბათუმში ვინც არის დაეხმაროთ, იმიტომ რომ ისაც დახმარება სჭირდება კი უკრაინაში. Problemele mele de mare, ce ergo, ce odine mare, ușvalul, dacă dau eu mare, ce ai ucranel, gada adgilevul, pirev, să am eu parsi cu abdomnul. Droebit, droebit. Kibaton. Gada adgilevul, pirev. Stai din madlo, bai se ghisa cu amă cu a doua la concert, e dres, s-a rămas șuițadze, batumis muzicalul centru și batumis s-a rămas pe muzicalul centru simfoniuri, orchestri, capela, s-a opero dasi, muzicalul teatri solistebi, s-a rămas pe academiuri ansambli arsiani, halhuri cecui s-a rămas pe ansambli horumi, ide, vahtan ceabugeni s-a rămas clasicuri baleti scola, ansambli mtațminda, ansambli rasa, gupi fly life ballet, revez la gizi s-a rămas goguneta gundi de solistebi, ჩიკო გოგიტიძე, ნიკო ბერიძე, გიორგი ნაკაშიძე, სულხან დევაძე, ირაკლი კორიფაძე, ნონა კორიფაძე, ლაშა გონდის სტუდია ლალე, სტუდია ზღვის შვილები, დირიჟორი დავით მუქერია. საღამოს წამყვანები ჩიკო გოგიტიძე და უკრაინის სახალხო არტისტი ოლგა კულჩიცკაია. მოკლედ ესეთი შესანიშნავი მასშტაბური საღამო იგეგმება უკრაინელთა გულების გასახარებლად და ბიზნესის დასახმარებლად, რომლებიც ისევ
ჩვენ სტუმრებს ეხმარებიან. დიდი მადლობა ბატონ როსტომ ნაკაშიძეს, ჯაბეს სალუქვაძეს ასეთი კონცერტის ორგანიზებისთვის. ჩვენ კი გადავდივართ შემდეგ თემაზე. შემდეგი თემა უკვე ტრადიციად იქცა ჩვენს ეთერში, ახალი თაობა, ესეთი რუბრიკა სოფოშაიშვილის წარმოგვიდგენს გოგონას, რომელიც უზომოდ შეყვარებულია.